საქველმოქმედო აქცია რუსთავში 15-მდე ოჯახს საკვები პროდუქტები და ყოველდღიური მოხმარების ნივთები გადაეცათ. საქველმოქმედო აქცია რუსთავის ჩოხოსანთა საზოგადოების ინიციატივით განხორციელდა. ჩოხოსნებმა საკუთარი სახსრებით პროდუქტები შეაგროვეს, რომელიც შემდეგ ეგრეთ წოდებული ინტერნატების დასახლებაში მცხოვრებ მრავალშვილიან და სოციალურად დაუცველ მოსახლეობას გადასცეს. ადგილზე იმყოფებოდა რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე გოჩა შავაძე. რუსთავის ჩოხოსანთა საზოგადოების დამფუძნებლის განცხადებით, მსგავსი აქციები ქალაქში რეგულარულად ჩატარდება. ჭყონდიდელის დასახლებაში სოციალურად დაუცველებს და მრავალშვილიან ოჯახებს დაურიგეს პროდუქტები თვითონ თავიანთი ხარჯებით, რაც მოახერხეს შეაგროვეს. დავეხმარეთ დაახლოებით 15-მდე ოჯახს, ჩვენს მიერ შეგროვილი პროდუქტი გადავეცით. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობას, ბატონ გოჩა შავაძე საკრებულოს თავმჯდომარეს მოადგილეს. მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვის. ჩემ ოჯახს, ჩემ შვილებს ძალიან წაადგება ეს საკვებიც და ეს ყველაფერიც.